მეთორმეტე საბავშვო ბაღის აღმზრდელი გამგეს ზეწოლა შეადანაშაულებს თამარ ნაკაშიძის თქმით, ხელმძღვანელი მას ხშირად სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდა, ახალგაზრდელების მშობლებს კი მის წინააღმდეგ განაწყობდა. თამარ ნაკაშიძე ფიქრობს, რომ გამგის დამოუკიდებლობა მას შემდეგ გაუარეს და რაც მან სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში დაფიქსირებულ დარღვევებზე საჯაროდ საუბარი დაიწყო. ნაკაშიძის ინფორმაციით, მეთორმეტე ბაღში დარღვეულია კვების რაციონი სანიტარულ ჰიგიენური ნორმები. აღმზრდელის თქმით, თუ მის მიმართ დამოკიდებულება და ბაღში მდგომარეობა არ გამოსწორდება, ის სასამართლოს მიმართავს. მისი სოციალური მდგომარეობა. მე ხო ჩავდებაზე ყველა ის განმიცდი ზეწოლას საბავშვო ბაღის გამგედან. ანუ მაყენებს ხშირად შეურაცხყოფას, მომაყენა სიტყვიერი შეურაცხყოფა. დავაფიქსირე საპატრულოში, დააწერინეს ხელწერილი, ეხლა აწყობ სხვადასხვა დაჯგუფებებს, მშობლებს და უკეთებს ორგანიზაციას, სარგებლობს თითქოს და მე ვარ ფსიქიკურად გაუწონასწორებელი და ვაყენე ფიზიკურ და მორალურ შეურაცხყოფას ბავშვებს. ხელს მიშლიან ადამიანები რაღაც აბსურდული ზმანებებით, რაღაც აბსურდული მონაჩმახებით და სამწუხაროდ მე ძალიან მერიდება 55 წლის ქალმა ვილაპარაკო რაღაც ნახევარი კატლეტის გაყოფაზე ჩემს მასწავლებელთან. ეს ისეთი აბსურდული რამ არის? სამი დღე ვერ ვაცნობიერებდი, სამი ღამე არც კი მეძინა, თუ კი შეიძლება ბაღის გამგემ კოტლეტები ჩაილაგოს ქილებში და წაიღოს სახლში.